მე ხლა ვიმყოფები ჩინეთის პარლამენტის, ანუ საკანონმდებლო, მთავარი საკანონმდებლო ორგანოს შენობაში, შიდა სივრცეში, სადაც სტუმრები შედიან დარბაზში, მე ვიმყოფები მეორე სართულზე. შემდეგ შევალ გადავინაცვლებ სასესიო დარბაზში, რომელსაც თქვენთან ერთად დავათვალიერებ. ეხლა კი თვალი მოვარვლოთ, როგორია ჩინეთის პარლამენტის მაშასე დავათვალიეროთ, ეხა ჩინეთის პარლამენტი როგორ გამოიყურება. ეხა მე ვიმყოფები პარლამენტის ფოიეში და ვათვალიერებ თქვენთან ერთად. ყველგან წითელი ხალიჩებია მოფენილი. ეხა შევალს შიგნით შიდა სივრცეში. ეს არის შიდა სივრცე, სადაც ძირითადად იმართება წვეულებები. ჩაულებებს დარბაზი. ახეთ როგორი ლამაზია. რამდენი დარბაზია აქ. ჩაულებებს ეხა მე ვიმყოფები ერთ-ერთ დარბაზში, მეორე სართულზე. არის მესამე სართულიც. ხოლო ამ კარებით კი შევდივართ უკვე უშუალოდ სხდომათა დარბაზში. სულ არის 6 შესასვლელია. აქეთ ერთ მხარეს 6 შესასვლელია მეორე მხარეს. ძალიან ლამაზია ქაურობა. ეხლა მე უკვე გადავინაცვლებ პარლამენტის სხდომათა დარბაზში, შიდა სივრცეში, სადაც სხდომა რამდენიმე წუთში დაიწყება. ეს არის სპეციალური საშვი, რომლითაც უნდა გავიარო შემოწმება და დანარჩენს ნახავთ შიგნით დარბაზში. ეხა დარბაზში პრეზიდენტი შემობრძანდა და პარლამენტის სესია ოფიციალურად გაიხსნა. კადრში ეხლა თქვენ სწორედ პრეზიდენტ სინძიმბის ხედავთ. პრეზიდენტი სიძიპინი. ესეც არის სპეციალური სივრცე, სადაც ხდება დელეგატების მონაწილეების შემოსვლა, შემოწმება, უსაფრთხოების ზომების გავლა. სულ ესეთი უსაფრთხოების ზონა არის. უკვე გამოდიან სხდომათა დარბაზიდან და ჟურნალისტები წერენ ინტერვიუებს. ესეც პარლამენტის შენობის გარე პერიმეტრი, სესია დამთავრდა.